Teleerhi 25-ის დამფუძნებლებისა და დირექტორის განცხადებას პროკურატურის მხრიდან განხორციელებულ ზეწოლაზე გამოხმაურება მოჰყვა დღეს ბათუმშიც. Солидарობის აქცია ბათუმში სიმბოლურად პროკურატურის წინ გაიმართა. Პოლიტიკური პარტია თავისუფალი საქართველოს აჭარის ორგანიზაციის წარმომადგენელი წინა საარჩევნო და მთავარ პროკურორის მიერ ტელეარხის დამფუძნებლების არაფორმალურ გარემოში დაკითხვას დამოუკიდებელ მედიაზე ზეწოლა დაფასებს. Აქციის მონაწილეები მიიჩნევენ, რომ ამ საქმეზე ჭეშმარიტების დადგენა უაღრესად მნიშვნელოვანია, თუმცა მათივე თქმით არანაკლებ მნიშვნელოვანია გამოძიება მაქსიმალურად გამჭვირვალედ და კანონის სრული დაცვით ჩატარდეს. მათი თქმით, პროკურატურის მხრიდან განხორციელებული მსგავსი ქმედებები შესაძლოა უარყოფითად დაისახოს სამაუწყებლო კომპანიის ნორმალურ და თავისუფალ ფუნქციონირებაზე. Აქციის მონაწილეები მოუწოდებენ საქართველოს იუსტიციის სამინისტროსა და მთავარ პროკურატურას სწრაფად და გამჭვირვალედ მოახდინონ რეაგირება ზემოთხსენებულ საქმეზე. Mohta se zola, te-ai văzut acum, stai puțin nebunis mimart, stai chemțuan nebunis mimart, e sar sacatul lui Tower Procurorii, romel mat, se mohti na se zola, ce tu sari se țina sarciun în perioci, s-a zugat doi, s-a zugat doi, s-a zugat doi, s-a sarciun în perioci, ca canhorțil se zola, mimart, sacatul lui premier ministru, irak de care bașuri, stai interesant cu pactit, dar o să-ți procurorii piradat, acten se zola, se zucu iar stai na șauli, ta amazim, da mim din areu, sunt ovit hot, stai scos cam o țieba. Sari sacat că zalian sensitivuri, nu promet. Este sirpkile, unde gamoișii noștri care își prevăm asta, să aibă trebuie mușa obișnuit. Vânsa cu trei drepturi să-ți modifice în așa ceva garemo, da, așa de garemo și tu mă octeba televizii, să aibă obișnuit care își eșle, să aibă mă bău cu media zece zece zola tras, picropro, aștu ise, să-și câte o ichnemă, să aibă arcem nebisatuise.